მთელი კოცური პროპაგანდა მიმართული არის ეხა რომ ჩახუნაშვილები გააშავონ და მათი კვლევა წარმოადგინონ იმაზე რომ თითქოს აი ამ ყველაფერს დაეყრდნო BBC-ს ეს თემა და თანო თვითონ უარყოფენო ეხაო რომ ჩვენო ეგეთი არაფერი არ გვითქვამსო და ეს ხალხი თავიდანვე ამბობდა მაგას რომ BBC-ს დასკვნები, რომელიც არის უდიდესი გამოძიება და დოკუმენტური ფილმი, ამ ჩვენს კვლევას არ ეყრდნობაო და ამ კვლევაში რა წერია სინამდვილეში, რომ მოხდა რა, ადამიანები გახდნენ ცუდად, მე ექიმები დაინტერესდნენ ამ ადამიანების სიმპტომებით, ეს სიმპტომები აღწერეს, გამოიკლიეს, გაუსინჯეს პულსი, გაუკეთეს კარდიოგრამა, დაუთვალიერეს კაპილარები, სისხლის ანალიზების გაუკეთეს თუ რაღაცა, მოკლედ და აღწერეს შემდეგ სიმპტომები, რომ აი რაღაცა დარბევა რომ მოხდა და იქ რომ გაზი გამოიყენეს და დახუთულობა რომ შეიქმნა, აი ამის შედეგად რაღაცა ცვლილებები ამ ადამიანების ჯანმრთელობაში არის შემჩნეული და აღწერეს 70-მდე ადამიანის სიმპტომები. იქ რა ნივთიერება იყო, რა გამოიყენა შესესემ და ასე შემდეგ ამ კვლევაში არ იყო. უბრალოდ აღწერილი ჰქონდათ ადამიანების სამედიცინო სიმპტომები. BBC, რომელიც აკეთებდა გამოძიებას, სხვადასხვა რაღაცეები მოიპოვა და ერთ-ერთი თემა იყო ის, რომ აბა იცით რა არის, თქვენ ხომ არ მივიდენ და კითხეს ჩახუნაშვილებს, რომ აი თქვენ რო კვლევა ჩაატარეთ, იმაში რა სიმპტომები ეწერა და ის სიმპტომები გააცნეს ამას. გაზის კონკრეტული ნივთიერება და სხვა ინფორმაციები სხვა ადამიანებისგან, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისგან ან ყოფილი თანამშრომლებისგან აქვს წამოღებული BBC-ს. ამათი კვლევა, რომელზეც ეხა მთელი პროპაგანდა არის დაშენებული, რომ ნახეთ როგორ უარყოფენ და იქ მერე მთელი კოცმოტობა არის მობილიზებული, რომ დაიჭირეთ ეხა სულ ყველა, არაფერ შუაში არ არის რეალურად ამ კონკრეტულ ნივთიერებასთან. არამედ ერთ-ერთი პატარა დეტალი არის იმისა, რომ ადამიანი, რომელიც იყო აქციაზე, იმას შემდეგ რაღაც სამედიცინო ცვლილება ჰქონდა სხეულში ან სისხლძარღვებში. რა ვერ გაიგეთ. და აი ამაზე მიდის ეხა რუსთავი 2-ის და იმედის და პოზიტივის დებილი პროპაგანდისტი ჟურნალისტები და ეკითხებიან ისა უკაცრავად თქვენ თუ არ იცოდით რა კონკრეტული ნივთიერება იყო რის საფუძველზე დაიწყეთ გამოკვლევა რის საფუძველზე დაიწყო შვილო და ადამიანი ცუდად რო არის ხო არ იცის რა სჭირს და რამ გახადა ცუდად ხო მიდის ექიმთან ის ექიმი უტარებს გამოკვლევას და მერე ცდილობენ დაადგინონ რა ცვლილება არის მის ჯანმრთელობაში და რამ გამოიწვია ეს ცვლილება. აი ამაზე იყო ეს კვლევა. და ეხა მთელი ეს პროპაგანდისტული მანქანა მომართულია იმაზე, რომ თითქოს აი ამ კვლევის ბრალი არის ის, რომ მთელი ევროპა და deep state-ი გადაეკიდა ბატონ ბიძინას. სირცხვილია უბრალოდ რა.